მოიყვან და დაახლოებით 50 ტონა კომბოსტო. ამის თავობაზე გამოვიტანე 5000 ლარი სესხი ამში მოგსაღებული. შემოდგომით ამ კორონასთან დაკავშირებით ვიყავით იზოლაციაში. ვერ მოახერხე რეალიზაცია. მერე გარკვეული პრობლემები მქონდა ეს. ფეხი მოიტეხე რაღაცა და ბანკმას გადამივადა ეს სესხი. ეხლა მაქვს 5500 რომ უნდა შემეტანა, ეხლა მაქვს 6300 შესატანი. 1 კილოგრამის კომბოსტო თავის საბანკო პროცენტით მიზის სადღაც 15 თეთრია. და კომბოსტოს ფასი იყო ახლა 8 და ბოლოს ავიდა 10 თეთრზე თუ რაღაც. აი მე მგონდა რომ აიწევდა და ამ ბანკის ვალს მაინც რაც ამის მოყვანა დამიჯდა და გავისტუმრე. ყველაფერი ვიყიდე, იმისგან წყალი ვიყიდე. ეს ელექტროენერგია ხო, ეს სათესლი მასალა ვიყიდე, შხამქიმიკატი ვიყიდე, ეს ყველაფერი ბენზინის ალიარკა ყველაფერი ვიყიდე, ეს ყველაფერი ვიშრომე და თავისი ხარჯიც ვერ ამოვიღე. თუ ვთქვათ, კაი წელი იყო, პროდუქტი ბევრია. ესენი იმას ისედნაირად აკეთებენ საქმეს, რომ აი ტყავს აძრობენ გლესა, მინიმალურ ფასებში ყიდულობენ, თვითონ 80-70 ყიდიან, აი ხო არ გაუძრევია, ხელი არა თოხი არ დაუკრია არაფერი. 50-თეთრი მოგებაზე მუშაობს მაღაზია. ჩვენ რა გვჩება? აქ იცი ვინ ცხოვრ, ვისაც შუბლის ძარღვი გაწყვეტილი აქვს, ეგა თუ შეგიძლია ადამიანს. ის ცხოვრობს, ვიო, დანარჩენი პატიოსები ადამიანები ვერ ცხოვრობს ქვეყანაში. მოკლედ რო ვთქვათ, ეს არის ერის მიზანმიმართული და გეგმაზომიერი განადგურება.